მე სანამ შევეხებოდი აი იმ ინდიკატორებს, რაც ამ ძირითადი სამეთვალო უნარჩვების შემოწმების საშუალებას მისცემს მასწავლებელს თითოეული კლასის ბოლოს, მანამდე მე მოკლედ მინდა გესაუბროთ იმ სიახლეებზე, რაც 2011 წლის ეროვნულ სასწავლო გეგმაში გვხვდება ამ მიმართებით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეროვნულ სასწავლო გეგმაზე მუშაობა დაიწყო 2003-2004 წლიდან და დასრულებული სახით იგი გამოქვეყნდა 2006 წელს. მაგრამ და საკმაოდ დიდი საქმეც გააკეთა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ იყო ძალიან დიდი წყვეტა ჩვენი სკოლის ისტორიაში, როდესაც დოკუმენტი, რის მიხედვითაც უნდა გვესწავლებინა მშობლიური ენა და ლიტერატურა, აღარ ქონდა მეგობრებო. მე მაგალითად შემიძლია სული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ 1987 წლის შემდეგ ქართული ენისა და ლიტერატურის პროგრამა დაწყებითი კლასებისათვის არ გამოცემულა. რაც შეეხება ზედა კლასებს, ის კი გამოიცა რამდენჯერ თუ შესწორებული ვარიანტით, მაგრამ ფაქტიურად ეს იყო ისევ ის, რასაც საბჭოური სკოლა ითხოვდა. აი, ახალი სკოლისათვის ახალი დოკუმენტი 2006 წლამდე არ არსებობდა. ასე რომ ეროვნული სასწავლო გეგმისა და ქართული ენისა და ლიტერატურის საგნობრივი სტანდარტების შექმნით უზარმაზარი საქმე გაკეთდა. მაგრამ მოგეხსენებათ, ყველაფერი ახალი გარკვეულ დროსაც მოითხოვს, დროის თვალსაზრისით შემოწმებასაც რა. და აი ეს გამვლელი 5-6 წელი სავსებით საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის, რომ ეროვნულ სასწავლო გეგმაში, მე მხედველობაში მაქვს ამ შემთხვევაში მხოლოდ ქართული ენისა და ლიტერატურის საგნობრივი სტანდარტი და სხვა საგნებს არ ვეხები, გარკვეული ცვლილებები შესულიყო უკეთესობისაკენ. და ერთ-ერთ ასეთ დადებით ცვლილებად პირადად მე, როგორც ამ დარგის ერთ-ერთი სპეციალისტი, აღვიქვა იმას, რომ გაჩნდა სავალდებულო საკითხავი ლიტერატურის ჩამონათვალი საბაზო და საშუალო სკოლებისათვის. მე გახსოვთ, აი ლექციის დასაწყისში გესაუბრეთ, რომ ადრე ქართული ენისა და ლიტერატურის სწავლების შინაარს სკოლაში განსაზღვრავდა მეთქი ქართული ენისა და ლიტერატურის პროგრამა და ამ პროგრამაში კლასების მიხედვით იყო მითითებული, რომელ კლასში რა ლიტერატურული ნაწარმოები უნდა ესწავლებინათ და რა მოცულობით. ცალკე იყო გაკეთებული პროგრამა ენაში და ცალკე იყო პროგრამა გაკეთებული ლიტერატურაში. ასე მაგალითად, ჩვენ ახლა საბაზო საფეხურს ვეძახით მე7, მე8, მე9 კლასებს. მე5, მე6 უკვე დაწყებითი განათლების სფეროა რა. აი მე7, მე8 კლასებში იყო ეგრეთ წოდებული ლიტერატურული კითხვა. ანუ აქ არ იყო მასალა თალაგებული გარკვეული ქრონოლოგიის თვალსაზრისით, ამას სპეციალისტები ეგრეთ წოდებულ სისტემატურობის პრინციპს უწოდებენ. ანუ აქ იყო მოცემული ის ლიტერატურული საკითხავი მასალა, რაც ითვლებოდა, რომ ამ ასაკის მოსწავლებისათვის იყო დასაძლევი, იყო საინტერესო და ამდენად მათი სწავლება შესაძლებელი გახლდათ. თუმცა ამ საკითხავი ლიტერატურის შერჩევა ხდებოდა, მე მინდა გითხრათ, რომ მაინცდამაინც დროის ფაქტორის გათვალისწინებით არა. არ თუ იშვიათად აქ შეხვდებოდა საკითხავ ლიტერატურად ისეთი მასალა, რომელიც გარკვეული თვალსაზრისით უკვე დრომოჭმული იყო. რაც შეეხება მე მაინც მხედველობაში მაქვს ის საბჭოთა პატრიოტიზმის ამსახველი ტექსტები, რომლებიც ძალიან დიდხანს იყო ჩვენს ქართული ენისა და ლიტერატურის პროგრამებში ფესვგადგმული და ეს ბუნებრივიც არის არა იმ დროისათვის. აი შემდეგში თანდათანობით იცხრილებოდა ამგვარი მასალისაგან ჩვენი სახელმძღვანელოები, მაგრამ ახალი მაინც და მაინც არ ჩანდა, ხო? მე9, მე10, მე11 კლასები ამხრივ შედარებით, უფრო მე9, მე10 კლასები ლიტერატურის სახელმძღვანელო მაქვს მე მხედველობაში, შედარებით უფრო გამართული იყო, იმიტომ რომ აქ იყო წარმოდგენილი ეგრეთ წოდებული სისტემატურობის პრინციპი, ანუ ლიტერატურის კურსი დალაგებული იყო გარკვეული ქრონოლოგიის თვალსაზრისით. მე9 კლასში შეისწავლებოდა ძველი ქართული ლიტერატურა და აქ წარმოდგენილი იყო აგიოგრაფია, შემდეგ თითქმის მთელი წელი ედმობოდა ვეფხისტყაოსანსა და მის ტექსტზე მუშაობას და ბოლო 2 თვე ედმობოდა ძირთადად აღორძინების ხანას და იქ
მაინც ძირითადი აქცენტი სულხან საბასა და დავით გურამიშვილზე კეთდებოდა. მეათე კლასში შეისწავლებოდა ახალი ქართული მწერლობა რომანტიკოსებიდან დავით კლდიაშვილამდე. და მე 11 კლასი იყებოდა დავით კლდიაშვილით, მაგრამ აი აქაც ძალიან დიდ სირთულეს ვაწყდებოდით ხოლმე, იმიტომ რომ შეტანილი იყო ეგრეთ წოდებული დიტანიანი ტექსტები. თუ ადრე მაგალითად აქცენტი იყო გაკეთებული არსენ ამარაბდელზე, მიხეილ ჯავახიშვილის არსენ ამარაბდელზე, საკმაოდ დიდი მოცულობის გახლავთ ეს ტექსტი, მოგეხსენებათ ალბათ. შემდეგ შეიცვალა იგი დროის გათვალისწინებით სხვა ტექსტებით, როგორც იყო აჯაყოს ხიზნები, ლამბალო და ყაშა, კონსტანტინე გამსახურდიას მთვარის მოტაცებას ალტერნატივა არ ქონდა, არ აქვს. რა გამოვიდა? ყველაზე რთული რაც იყო აგეოგრაფია ვასწავლეთ 19 კლასში და შედარებით უფრო მარტივი და ბავშვებისათვის უფრო გასაგები და საინტერესო ვასწავლეთ ბოლო საფეხურზე 11 კლასში, არა ეს როგორც არის გალაქტიონი მაგალითად და გიორგი ლეონიძის ლირიკა. ბავშვებისათვის საინტერესოც არ და გასაგებით. აი ეს წინააღმდეგობას ქმნიდა მეგობრებო, ძალიან დიდ წინააღმდეგობას ქმნიდა და ხშირად ამაზე დავაიყო ხოლმე სპეციალისტთა შორის. აი როგორ დაელაგებინათ ეს მასალა, რა სახით მიეწოდებინათ? თუ ქრონოლოგიურ პრინციპს აიღებდნენ, მაშინ გამოდიოდა რომ ყველაზე რთული რაც იყო, იმას ვასწავლდით უფრო ადრე, ულასაკში 14-15 წლის მოსწავლეებს. აი შემდეგ, როდესაც 2006 წელს შეიქმნა ახალი ეროვნული სასწავლო გეგმა, ქართული ენისა და ლიტერატურის საგნობრივ სტანდარტში არც არ არის მითითებული თუ რა უნდა გვესწავლებინა. აქ ჩამოთვლილი იყო აი ზოგადად ის უნარჩვეები, რაზედაც მე თქვენ გესაუბრეთ წეღან ლექციის დასაწყისში, მაგრამ აი რის საფუძველზე, რომელი ტექსტების საფუძველზე უნდა გამოგვემუშავებინა ბავშვებში ეს უნარჩვეები, ამაზე არაფერი იყო ნათქვამი. თუმცა პროგრამის ბოლოს, უფრო სწორად საგნობრივი სტანდარტის ბოლოს მოცემული იყო ჩამონათვალი, ეს იყო უფრო სარეკომენდაციო სია იმ წერლებისა, საიდანაც მასწავლებელს შეეძლო გაეკეთებინა არჩევანი, ან სახელმძღვანელოს ავტორს არა. Ну, ძირთადად ეს ისე ის ჩვენი ოქროს კლასიკა გახლავთ და გამდიდრებული თანამედროვე ქართული მწერლობის ნიმუშები და პლუს საზღვარგარეთის ლიტერატურა და მე ამაზე განსაკუთრებით ვამახვილებ თქვენს ყურადღებას, იმიტომ რომ საზღვარგარეთის ლიტერატურა და თარგმანები აუცილებლად უნდა გავაცნოთ თანამედროვე კითხვას, განსაკუთრებით კი სწავლების ზედა საფეხურზე. ეს გარკვეული თვალსაზრისი ცოტა არის ორაზროვნებასაც ქმნიდა, იცით? იმიტომ რომ მუშაობდა სახელმძღვანელოებზე ავტორთა სხვადასხვა ჯგუფები, კი ცდილობდნენ რომ ისინი ჩამდგარიყვნენ ამ ეროვნული სასწავლო გეგმის ჩარჩოში და მის მოთხოვნებში, მაგრამ ცოტა არ იყოს სხვადასხვა სირთულის გამოვიდა ეს სახელმძღვანელოები და საბოლოო ჯამში აი ის მოთხოვნები რაც ერთიან ეროვნულ გამოცდებზეა, მაინც და მაინც არ იყო ამ სახელმძღვანელოებში ჩადებული. ამიტომ გადაწყდა რომ აი ამ ახალ ეროვნულ სასწავლო გეგმის მიხედვით გაკეთებულ საგნობრივ სტანდარტში გაჩენილიყო სავალდებულო ლიტერატურის ჩამონათვალი საბაზო და საშუალო საფეხურისათვის. რა თქმა უნდა, ეს საბაზო და ეს ჩამონათვალი რა თქმა უნდა შეირჩა ძალიან მაღალ კვალიფიციური სპეციალისტების კონსულტაციებისა და მასწავლებელთა მოსაზრებების გაზიარების შემდეგ. ეს ჩამონათვალი მინდა გითხრათ, რომ თითქმის მთლიანად წარმოადგენს იმ ოქროს ფონდს, რაც აი მოსწავლებისათვის შეიძლება შევარჩიოთ სკოლაში ქართული მწერლობიდან. აქვე არის მითითებული საზღვარგარეთის მწერლობის საუკეთესო ნიმუშებიც. ახლა რომ არ გამოვიდეს ისე, რომ მასწავლებელი და ავტორი